10 წლის უკან რუსეთმა კიდევ ერთი აგრესია განახორციელა საქართველოს მიმართ, ქართული სახელმწიფოს მიმართ. დაიღუპნენ ჩვენი მოქალაქეები, მე მინდა სამძიმარი გამოუცხადო ყველა ქართულ ოჯახს, ვინც დაკარგა თავისი შვილი, დედა, მამა, ძმა და ნათესავი თუ მეგობარი. საქართველოს ტერიტორიის 20% სამწუხაროდ ჯერ ისევ ოკუპირებულია და ჩვენს მოქალაქეებს არ აქვს საშუალება დაბრუნდნენ თავიანთ ოჯახებში. ამაზე პასუხი ჩვენი არის ძლიერი ქართული სახელმწიფოს შენებლობა, ამაზე პასუხი არის საქართველოს შეუქცევადი ინტეგრაცია ევროპულ სივრცეში და ძლიერი საზოგადოების კონკურენტუნარიანი ეკონომიკის ჩამოყალიბება. მე ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენს მეგობარ ქვეყანას. ისინი, როგორც 10 წლის უკან დღეს დგანან ჩვენს გვერდით. ისინი ჩვენს გვერდით იდგნენ ყველაზე მძიმე წუთებში ჩვენს უახლოეს ისტორიაში და ქართველი ერი ამას არასდროს დაივიწყებს. კიდევ ერთხელ სურს მათ დიდი მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის.